Sura 47. Hadidi. Moწყალე და მწყალობელი ალლაჰის სახელით. განადიდა ალლაჰი, რაცაა ცათა შინა და ქვეყანასა ზედა. რამე თუ იგია ძლევა მოსილი, ბრძენი. მას ეკუთვნის მეუფება ცათა და ქვეყნის. აცოცხლებს და აკვდინებს, რამე თუ მას ძალუც ყველაფერი. იგია პირველი და უკანასკნელი, საცნაური და მალული. იგი ყოველთა ყოვლის მცოდნია. და იგია რომელმაც გააჩინა ცანი და ქვეყანა 6 დღეში. შემდეგ განუსაზღვრელი ძალაუფლება და მესვეურობა ზემო აღაპყრო. იგი უწყის, რაც შედის მიწაში და რაც გამოდის იქიდან. ისიც, რაც ზეციდან ჩამოდის და რაც იქ ადის. იგი თქვენთანაა, სადაც არ უნდა იყოთ. რამე თუ ალლაჰი ხილველია იმის, რასაც ეიქმთ. მას ეკუთვნის მეუფება ცათა და ქვეყნის და საქმენი დაბრუნდებიან ალლაჰთან. ზრდის დღეს ღამის ხარჯზე და ზრდის ღამეს დღის ხარჯზე. უეჭველად იგი უწყის გულის ნადებს. ირწმუნეთ ალლაჰი და შვამავალი მისი და გაიღეთ იქიდან, რაზედაც დაგადგინათ მემკვიდრეებად. ამრიგად, რომელთაც ირწმუნეს თქვენგან და გაიღეს, მათთვისაა დიადი საზღაური. და რა გემართებათ თქვენ, რომ არ ირწმუნეთ ალლაჰი მაშინ, როცა შვამავალი გიხმობთ ღმერთის რწმენისკენ. უკვე აიღო თქვენგან აღთქმა, თუ კი ხართ მორწმუნენი. იგია, რომელიც ავლენს თავის მსახურზე ცხადაიათებს, რათა გამოგიყვანოთ სიბნელეებიდან სინათლეში. უეჭველად ალლაჰი ლმობიერი და მწყალობელია თქვენს მიმართ. და რა გემართებათ თქვენ, რომ არ გაიღებთ ალლაჰის გზაზე. ალლაჰისაა მემკვიდრეობა ცათა და ქვეყნის. თანასწორნი არ არიან თქვენგან, ვინც გამარჯვებამდე გაიღო მოწყალება და იბრძოდა. სწორედ ეგენი არიან აღმატებული ხარისხებით იმათზე, რომელთაც გაიღეს იმის შემდგომ და იბრძოლეს. და ყველა სიკეთე აღუთქვა ალლაჰმა, რამე თუ ალლაჰი უწყის, რასაც აკეთებთ. ვინც ასესხებს ალლაჰს კეთილ სესხს, მაშინ უხვად და უბრუნებს იგი მას და მისთვისაა კარგი საზღაური. იმ დღეს დაინახავ მორწმუნე კაცებს და მორწმუნე ქალებს, როგორ წარუძღვებათ მათივე ნათელი წინიდან და მარჯვნიდან. ხარებათ თქვენ დღეს წალკოტნი, სადაც ძირს ნაკადულები მოედინება და სადაც სამუდამოდ დამკვიდრდებით. სწორედ ეს არის უდიდესი ნეტარება. იმ დღეს ეტყვიან ორპირნი კაცები და ორპირნი ქალები იმათ, რომელთაც ირწმუნეს, დაგვიცადეთ, დაგესესხებით ცოტა სინათლეს. მათ ეტყვიან, უკან დაბრუნდით და სინათლე ეძიეთ. მათ შორის ღობე აიგება კარიბჭედ, რომლის შიდა მხარეს წყალობა იქნება, გარეთა მხარეს კი ტანჯვა. ისინი შესძახებენ მათ, განა არ ვიყავით თქვენთან ერთად. უპასუხებენ, დიახ, მაგრამ თქვენ საკუთარ თავს აცდუნებდით, უცდიდით, ეჭმობდით და გაცდუნათ ამაოებამ, ვიდრე მოვიდა
ალაჰის ბრძანება და თქვენ შეგაცდინა მაცდუნებელმა ალაჰის თაობაზე. უკვე იმ დღეს არ მიიღება თქვენგან გამოსასყიდი და არც იმათგან, რომელთაც უარყვეს და თავშესაფარი თქვენი ცეცხლია. იგი მოგიხდებათ თქვენ და რა საზარელი ფინიშია. განა არ დამდგარა დრო იმათთვის, რომელთაც ირწმუნეს, რომ წწოდნენ გულნი მათნი ალაჰის შეხსენებისთვის და იმით, რაც ზემოევლინა ჭეშმარიტებიდან, რათა არ დაემსგავსონ იმათ, რომელთაც ებოძათ წიგნი მანამდე, უკვე განვლო მათზა ზედა დიდმა დრომ, რის შემდეგაც გულები გაუქვავდათ, რამე თუ უმეტესობა მათგან მიამბოხე ცოდვილია. იცოდეთ, რომ ალაჰი აცოცხლებს მიწას მისი სიკვდილის შემდგომ, ჩვენ განგიმარტეთ აიათები ეგების მოუხმოთ გონებას. უეჭველად მოწყალების გამცემ კაცებს და მოწყალების გამცემ ქალებს და რომელთაც ასესხეს ალაჰს კეთილი სესხი ორმაგად უკან დაუბრუნდებათ და მათთვისაა საზღაური კარგი და რომელთაც ირწმუნეს ალაჰი და მისი შუამავალი, სწორედ ეგენი არიან მართალნი და მოწამენი თავიანთი ღმერთის წინაშე. მათთვისაა საზღაური და ნათელი, ხოლო რომელთაც უარყვეს და ჩვენი აიათები ცრუთ შერაცხეს, ალებული ცეცხლის მკვიდრნი არიან ეგენი. იცოდეთ, რომ ამ ქვეყნიური ცხოვრება ერთგვარი თამაშია, გართობაა, სამშვენისი და ერთგვარი კრეხელობაა თქვენ შორის და ასევე აუარებელი ქონებისა და შვილების ყოლა. ის წვიმას გავს, გაახარა მთესველი თავისმა მცენარემ, მერე დაჭკნება. ამგვარად დაინახავ მას გაყვითლებულად, მერე გადაიქცევა ხმელ ნაყარ ნუყარად, ხოლო საიქიოშია სასტიკის სასჯელი. მიტევება და კმაყოფილება ალაჰისგან. ამ ქვეყნიური ცხოვრება სხვა არაფერია, თუ არა აყოლა მაცდუნებელ სიტყვებაზე. ისწრაფეთ მიტევებისკენ თქვენი ღმერთისგან და სამოთხისკენ, რომლის სივრცე ცათა და ქვეყნის სივრცის ტოლია. იგი გამზადდა იმათთვის, რომელთაც ირწმუნეს ალაჰის და მისი შუამავლის. ესაა მადლი ალაჰისა, უბოძებს მას, ინებებს ვისაც. რამე თუ ალაჰი უდიდესი წყალობის ფლობელია. არ გეწევათ სიავე სიავეთაგან, არც დედამიწაზე და არც თქვენ სულებს, რომ არა იყოს წიგნში, ვიდრე ღამას მოვახდენდეთ. უეჭველად ეს იოლია ალაჰისთვის, რათა არ იდარდოთ იმაზე, რაშიც ხელმოცარული დარჩით და არ იხაროთ იმით, რაც მოგმადლად, რამე თუ ალაჰს არ უყვარს თავმომწონე ამაყები, რომელნიც ძუნწობენ და ხალხსაც ძუნწობისკენ მოუწოდებენ და ვინც ზურგს აქცევს, უეჭველად ალაჰი ყოვლად მდიდარია, ყოვლად ქებულია. ვფიცავ, წარმოგზავნეთ ჩვენი შუამავალნი ცხადი მტკიცებებით და ზემოვავლინეთ მათთან ერთად წიგნი და სასწორი, რათა განსაჯოს ხალხმა სამართლით. ასევე ზეგარდ მოვავლინეთ რკინა, რომელშიც მყარი სიძლიერე
და სარგებელია ხალხისთვის. და რომ გამოსცადოს ალაჰმა, ვინ ემსახურება მის სარწმუნოებას, მის შუამავალთ და ვინ ირწმუნა უხილავის. უეჭველად ალაჰი ყოვლის შემძლეა, ძლევამოსილია. და უფიცავ ჩვენ წარგზავნეთ ნუჰი და იბრაჰიმი და ჩვენ დაუდგინეთ მათ შთამომავლობას შუამავლობა და წიგნი. ამრიგად მათგან ნაწილი ჭეშმარიტ გზას ადგას, ხოლო უმრავლესობა მიამბოხე ცოდვილია. მერე წარგზავნეთ მათ კვალ და კვალ შუამავლები და მივაყოლეთ ისა ძე მარიამისა და ვუბოძეთ მას ინჯილი და ჩავთესეთ მათ გულებში სიბრალული და მოწყალება, რომელთაც გაჰყვნენ მას. ხოლო რაც შეეხება ბერმონაზვნობას, არ დაგვიწერია იგი მათზე, რამე თუ მათ გამოიგონეს ალაჰის კმაყოფილების მოსაპოვებლად, მაგრამ არ დაიცვეს იგი ჭეშმარიტი დაცვით. ამგვარად ვუბოძეთ თავიანთი საზღაური, რომელთაც ირწმუნეს, ხოლო უმეტესობა მათგან მიამბოხე ცოდვილია. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, გეშინოდეთ ალაჰისა და ირწმუნეთ მისი შუამავალი, რომ მოგაგოს ორმაგი თავისი წყალობისგან და დაადგინოს თქვენთვის სინათლე, რომლითაც ივლით და მიგიტევოს თქვენ, რამე თუ ალაჰი მიმტევებელია, წყალობელია. რათა იცოდნენ წიგნის ხალხმა, რომ არაფრის მიღება არ ძალუცთ ალაჰის მადლისგან და რომ წყალობა ალაჰის ხელთაა. მიჰმადლის მას ინებებს ვისაც, რამე თუ ალაჰი უდიდესი წყალობის მფლობელია. სურა 47. ჰადიდი